ყალბი ფულის დამზადებისა და გასაღების ბრალდებით ორი პირი დავაკავეთ, რომელთა პირადი და საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას 95 ცალი ყალბი 100 დოლარიანი კუპიურა ამოვიღეთ. დავადგინეთ, რომ დაკავებულებს აღნიშნული ყალბი ფული საქართველოსა და უკრაინაში უნდა გაესაღებინათ. ექსპერტიზის დასკვნით ამოღებული კუპიურები არ შეესაბამება ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო ბანკის მიერ გამოშვებულ ანალოგიური ღირებულების მქონე კუპიურებს და დამზადებულია კუსტარულად. გამოძიება ყალბი ფულის ან ფასიანი ქაღალდის დამზადების და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს.